ჩვენ სამს ეთუთელია, რაც ანსამბლის ძირითად წევრად შემოემატა ინდოელი მეგობარი ჩვენი. ძალიან კარგი ადამიანი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენს დონეზე კარგი მოცეკვავე. მან მოგვიყანა ორი მშვენიერი გოგონა, რომელთაც გამოკდეს სურვილი, ეს იყო ინდური ცეკვები. ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობა, როცა ინდოელი მოდის ქართველებთან, ცეკვის დასადმელად, ცეკვის სასწავლად. პირდაპირ გამივით ვამბობ ამას. ჩვენი რა ვიცით, რომ მოსასწავლოთ, მაგრამ რაღაცას ვახერხებ და მე დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ნიქილი, მიკი და არუში. ისინი ჩვენთვის, რაღაც ჩვენთვის შეასრულებენ ერთიულ ბოლიუდურ ცეკვას. Yeah.